მოგესალმებით. მე კეთი ხუციშვილი ვარ და დღევანდელ ფემინისტრემის ეპიზოდში ვისაუბრებ უშვილო ქალებზე. სტიგმაზე, ტკივილზე, დანაკარგსა და უიმედობასთან ბრძოლაზე, რასაც ათასობით ქალი ყოველდღიურად განიცდის ჩვენს ქვეყანაში და არა მხოლოდ. სულ პირველად უშვილობაზე, როგორც ქალთა საკითხზე, რამდენიმე წლის წინ დავფიქრდი. მაშინ სოციალური მომსახურების სააგენტოში მუშაობდი სოციალური მუშაკის პოზიციაზე და არაერთი ქალი გვაკითხავდა, რომელთაც სამედიცინო თუ სოციალური მიზეზების გამო შვილი არ ჰყავდათ და მძიმე ფსიქოლოგიურ და ემოციურ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ. ხშირად ისინი აღნიშნავდნენ, რომ ბოლო იმედი მშვილებლად რეგისტრაცია და ბავშვის შვილად აყვანა გარჩებოდათ. უშვილობის გამომხატველი სამედიცინო ტერმინი უნაყოფობა, სტერილობა და ინფერტილობა. ისინი სამედიცინო მიზეზებზე მიგვითითებენ, ხოლო უშვილობა სოციალური არსის მატარებელია და გარცილებით ფართო მნიშვნელობა აქვს, ვიდრე მისი სამედიცინო სინონიმებია. ჩემი დღევანდელი პოდკასტის სტუმარი ანონიმურია, ესეც ალბათ გასაგები მიზეზების გამო. ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა უნაყოფობასთან ბრძოლაში მისმა ერთ-ერთმა პირველმა გამოცდილება. ის მიამბობს: ყველაფერი იმით იწყება, რომ ერთი ძალიან ცნობილი კლინიკის, ძალიან ცნობილ რეპროდუქტოლოგის კაბინეტის კართანოსი ვარ, მეოთხე საათია და რიგში ჩემს წინ კიდევ 5-6 ქალია. ჯერჯერობით რას ველოდო არ ვიცი, მხოლოდ ის მგონია, რომ როგორც კი ამ კაბინეტის კარის ზღურბლს გადავლახავ, ჩემი პრობლემები მაშინვე მოგვარდება. ამაზე ფიქრი მამხნევებს, არა უშავს თუ მოსაცდელის ჭრაჭუნას კამზე, უკვე თითქმის 4 საათია ვწრიალებ, კიდევ ცოტაც უნდა გავუძლო. მოწყენილობისგან ნელ-ნელა ვიწყებ გარემოზე დაკვირვებას, კაბინეტის გვერდით ვხედავ კედლის ნახატს. ფოთოლმცვენ ხეს და წარწერას, დრო არ დაგიცდის. არ გაგიკვირდება, რომ ეს ნახატი და მისი წარწერა ძალიან უსიამოვნო გრძნობებს აღწევს. მე ვიტყოდი ალბათ ყველაზე შეუსაბამო რამ არის, რაც რეპროდუქტოლოგის კართან მომლოდინო სასოწარკვეთის ზღვარზე მყოფ ქალს შეიძლება რომ დაახვედრო. დრო არ დაგიცდის, აღარ მშორდება თავიდან ეს ფრაზა და ვიწყებ ნაცნობების ახლობლების გახსენებას. ვინ როდის რომელ ასაკში გააჩინა შვილი? გუგლავ სელებრიტების შვილოსნობის ასაკს, ვადარებ ჩემსას თვითლი ხელებზე. პირველ ჯერზე ალბათ რასაც ამა თუ იმ პრობლემის წინაშე დამდგარი ადამიანი აკეთებს, ეს ინფორმაციის მოძიება. ჩვენს რეალობაში ჩვენს ენაზე სულ რამდენიმე სტატია თუ იძებნება და ერთადერთი სამეცნიერო კვლევა, რომელიც შეიძლება პირდაპირ, არა მაგრამ მაინც უკავშირდებოდეს უნაყოფობას. ასევე ინფორმაციას იპოვით სოციალურ ქსელში დახურულ ჯგუფებში, რომელიც დამხმარე რეპროდუქციული საშუალებებით დაინტერესებულ ქალებს აერთიანებს. თუმცა ეს წაკითხვა და მოსმენაც მსურდა, არა მხოლოდ სამედიცინო მაჩვენებლების ნორმის საზღვრები, ექიმის წარმატებისა წარუმატებლობის განხილვა იყო არამედ რაღაც სხვა, რაც ადამიანს გულს მოუფონებს, რეალურ შვებას აგრძნობინებს და შესთავაზებს რაიმე ალტერნატივას მაინც იმ შემთხვევისთვის, თუ კი მათი თავდაუზოგავი შრომა არ გაამართლებს. სწორედ ამ ძიების პროცესში გადავაწყდი ერთ ძალიან საინტერესო ბრიტანელ ქალს, ჯოდი დეის, რომელმაც უშვილო ქალთა მოძრაობას ჩაუყარა საფუძველი და არაერთი დამხმარე საინტერესო რესურსი შექმნა. მისი ენა მრავალფეროვანია, ძლიერი და ზუსტი, ყვება საკუთარ და სხვათა გამოცდილებაზე. მისი წიგნები გამორჩეული იმითაცაა, რომ ის ეკუთვნის ქალს, რომელსაც სურდა ყოფილიყო მშობელი და ეს არ გამოუვიდა. მისი ისტორია სწორედ ამ წარუმატებლობას ეფუძნება. ეს ძალზე იშვიათი შემთხვევაა, რადგან ძირითადად ვისმენთ და ვკითხულობთ ისეთ ისტორიებს იმ ქალებზე, რომლებიც იბრძოდნენ და მშობლები გახდნენ. სხვა ქალები კი, ვინც ვერ ან არ იბრძოლეს, ან მათი ბრძოლა წარუმატებლად დასრულდა, მედია კატეგორიულად უარყოფს. მიუხედავად იმისა, რომ წიგნი ბრიტანეთის კონტექსტში ამორგებული, ვფიქრობ ძალიან ჰგავს ჩვენსას. ჯოდი დეის სვამს კითხვას: რატომ არ აზიარებენ უშვილო ქალები თავიანთ ისტორიას? და ამ კითხვას თავადვე პასუხობს: უსხვავი ტკივილის, გულის გატეხის, სიურპრიზების, დამსხვრეული იმედების, შოკისა და გლოვის შემდეგ, საზოგადოება, ოჯახი, კოლეგები, მეგობრები და ხშირად ჩვენი პარტნიორებიც ვერ გვიგებენ და რომ გაგვიგონ, ხშირად მათი კარგი განზრახვით ნათქვამ მტკივნეული კომენტარები და რჩევები უარესად ხვდის. შესაბამისად ვწავლობთ, რომ გაჩუმება ყველაზე უსაფრთხო არჩევანია, წერს ის. მე ვფიქრობ, რომ ამ სიჩუმეს მიყურადღება მოსმენა სჭირდება და ძალიან დროული იქნება ქალების, ფემინისტების, მეგობრების, მეზობლების, კოლეგებისა და სახელმწიფოს მხრიდანაც კი. ამ საკითხზე ინფორმაციის მოძიება ხელისწაცებას ჰგავს, ბევრი რამ არ ვიცი, მაგრამ მინდა რომ გავიგო. მაგალითად, არსებობს უშვილობა როგორც არჩევანი და როგორც გარემოებების პრობლემა.
თუმცა, როგორც ჯოდი დეიმი წიგნში აღნიშნავს, ყველაფერი არც ესე ბინარულია და ამ ორი კატეგორიის მიღმა უამრავი ვარიაცია არსებობს. ადამიანი შეიძლება იყოს უშვილო სხვადასხვა მიზეზების გამო. მაგალითად, შენ ხარ მარტოხელა და ვერ პოულობ შესაბამის პარტნიორს. შენს ფერტილურ ასაკს ბავშვობის ტრავმების მოშუშებაში ატარებ. ყავს პარტნიორი, რომელსაც ჯანმრთელობის სირთულეები აქვს ან დამოკიდებულებებს ებრძვის. ელოდები პარტნიორს, როდის იქნება მზად მშობლობისთვის და ან ოჯახისთვის. გაქვს უნაყოფობის ფიზიოლოგიური მიზეზები. შენს პარტნიორს აქვს უნაყოფობის ფიზიოლოგიური მიზეზები. გაქვს გართულებული აბორტის ისტორია. არ გაქვს დამხმარე რეპროდუქციული საშუალებების გამოყენების სურვილი ან შესაძლებლობა. ზრუნავ ოჯახის ხანდაზმულ ან ავადმყოფ წევრზე შენს ფერტილობის ასაკში. გაქვს სხვადასხვა სამედიცინო მიზეზი. იმიტომ რომ განაყოფიერებამ არ გაამართლა და სხვა. როცა ადამიანები ფიქრობენ, რომ ან არ შეგიძლია ყავდეს შვილი, ან უბრალოდ არ გსურს, თლადასაც არ არის და ყველაფერი გაცილებით კომპლექსურია. უნაყოფობასთან დაკავშირებული ტაბუ პოლიტკორექტულობის სახელით ძალიან მყარად მუშაობს. ამ თემაზე არავინ საუბრობს, არავის ეკომფორტულება, არ არის განხილვის თემა და საგანი. მეტიც, როცა სექსუალურ და რეპროდუქციულ უფლებებზე ვსაუბრობ, არც კი ვახსენებთ ამ საკითხს. განვიხილავთ ადამიანის რეპროდუქციის და სექსუალობის ყველა ასპექტს უნაყოფობის გარდა. ჩემი აზრით კი ეს უნდა შეიცვალოს. ჯოდი დეი უნაყოფობის გამხელას კამინგ-აუტს ადარებს, წერს, რომ ის ერთ-ერთი რესპონდენტი, რომელიც ლესბოსელია, ეუბნება, რომ ლესბოსელად ყოფნის შესახებ უფრო ადვილად გააკეთა კამინგ-აუტი, ვიდრე უნაყოფობასთან დაკავშირებით. ასევე წერს, რომ ამ ტაბუს დასაძლევად ორი ადამიანიც კი საკმარისია, ერთი ვინც ილაპარაკებს და ერთი ვინც მოუსმენს მას. მან კი გადაწყვიტა ყოფილიყო ის, ვინც ილაპარაკებდა. მის წიგნში თავმოყრილია სხვადასხვა ასაკის ქალთა ინტერვიუები და აი რას ამბობენ ისინი. ჩემს უნაყოფობასთან დაკავშირებით ჩვენს ოჯახში დიდი სიჩუმე სუფევდა. ვერ ვგრძნობდი თანაგრძნობას, არავინ მეკითხებოდა, როგორ გრძნობდი თავს, ძალიან ინტენსიური და მძიმე სამედიცინო პროცედურების შემდეგ. კიდევ ერთი ამბობს: სამსახურში ჰგონიათ, რომ ქმარი და შვილი არ მყავს და სულ მზად ვარ მუშაობისთვის და რომ ჩემი თავისუფალი დრო მათ უნდა მოვახმარო. შეშლილი კატების მოყვარული ქალის სტერიოტიპი ძალიან მაშინებს, თუმცა თან ველოდები კიდეც, როდის მექნება შესაძლებლობა ცხოველის ყოლის. დღეს პოდკასტის დასრულება სხვაგვარად ვაპირებდი, თუმცა პოდკასტის ჩაწერის პროცესში მომინდა მათთვის, ვინც ამ ეპიზოდს ბოლომდე მოუსმინა, გამეზიარებინა, რომ პოდკასტის ანონიმური სტუმარი, რომელიც რეპროდუქტოლოგის კაბინეტის კართან ზის, ეს მე თავად ვარ და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო პროექტ ფემისტრიმს, რომ მომცა საკუთარ გამოცდილებებზე დაკვირვების და საკუთარ გამოცდილებებზე რეფლექსიის თუნდაც მცირე შესაძლებლობა. ჩემი პოდკასტების სერია ფემისტრიმში ამით დასრულებულია. იმედია, მათ ვინც მისმენდით, საინტერესოდ რო გაატარეთ ჩემთან ერთად.